დაავადებული მოზარდი სასწრაფოდ გადაიყვანეთ ცალკე გალიაში, რათა დანარჩენები არ დაინფიცირდნენ. თუ მუცელი გაბერილი და დაჭიმული აქვს, მიეცით ბავშვის ესბომიზანი, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო საშუალება გაზების დასაშლელად. მიეცით პიპეტით 2 მილი ყოველ 4 საათში ერთხელ, სანამ შებერილობა არ დაიკლებს. ძალიან კარგია მსუბუქი მასაჟი, ფრთხილად დაუზილეთ მუცელს წრიული მოძრაობით წინა თათებიდან კუდისკენ, რათა დაეხმაროთ გაზების გამოსვლაში. 24 საათით სრულად ამოიღეთ კომბინირებული საკვები გრანული და წვნიანი საკვები. დაუტოვეთ მხოლოდ ხარისხიანი, მშრალი თივა და სუფთა წყალი. მაგრამ თუ პროცესი შორსაა წასული და ვფიქრობთ, რომ ეს საკმარისი არაა, ვარაუდობთ კოკციდიოზს, ენტერიტს ან დისბაქტერიოზს, მაშინ მოქმედება იცვლება.